ყველა ინდუსტრიაში არის კონკრეტულად ადამიანების გაერთიანება, სადაც თავმოყრილი არის და კონკრეტული მიმართულებით არიან წარმოდგენილები. ვიცი რომ არის არქიტექტორთა კავშირი და საინტერესო არის დიზაინის მიმართულებით მსგავსად თუ არის რამე გაერთიანება. კი, არქიტექტორთა კავშირი ძალიან დიდი ხანია არსებობს. ჯერ კიდევ ბაბუა ჩემი იყო არქიტექტორთა კავშირის წევრი და ნუ ძალიან პრესტიჟული იყო, როცა არქიტექტორთა კავშირის წევრი იყავი. ამას რაღაც გარკვეული დამსახურება უნდა და რაღაც პროექტები უნდა შეგექმნა ისეთი და მერე ხდებოდი უკვე გაერთიანების წევრი. დიზაინის კუთხით რაც შეეხება, აქ უკვე ცოტა პრობლემა იყო, იმიტომ რომ კარგა ხანი როგორც ესეთი დიზაინერის პროფესიაც არ არსებობდა, მოდი რეალურად ვთქვათ, დიზაინერი გამოჩნდა როდის? რეალურად ჩვენ ქვეყანაში გამოჩნდა 90-იანი წლების მერე. ამ მიმართულებით სხვათა შორის ჩვენი კოლეგა არის თამარ კიკალეიშვილი, დიზაინ ლაბის ბაზაზე, ასე ვთქვათ, მისი ინიციატივით შეიქმნა საქართველოს დიზაინერთა გაერთიანება. უკვე ერთი 200-ზე მეტი დიზაინერი არის გაერთიანებული, რაც ეხლა ინდუსტრიის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ერთმანეთთან კავშირი გვქონდეს. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ კონსტრუქტორის არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ მსგავსი რჩევები არ გამოგრჩეთ რემონტის და დიზაინის შესახებ.